ჩვენ ვართ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში და უკვე ვნახეთ, რომ გარკვეული ზონები ადაპტირებულია და ადაპტირებულია ორივე კორპუსში ამ უნივერსიტეტის, თუმცა რამდენადაც ვიცი, იგეგმება სრულად მოცვა, ასე ვთქვათ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, რომ მაქსიმალურად ხელმისაწვდომი იყოს მათთვის ფიზიკური გარემო უნივერსიტეტში. და ამისათვის არსებობს კონკრეტული გეგმაც და არსებობს უკვე ბიუჯეტიც, რომ მოხდეს სრული ადაპტირება. 2016 წლამდე ჩვენი რესურსებით ვაკეთებდით ადაპტაციას სივრცეების. ამიტომაც ნაწილობრივ არის ადაპტირებული კორპუსები, როგორც ნახეთ უკვე. დამონტაჟებულია პანდუსები, რომლის საშუალებითაც რაღაც გარკვეული ტიპის აუდიტორიებში ხვდებიან სტუდენტები, ასევე აქვს თქმა კანცელარიაზეც და ბიბლიოთეკაზეც. რაც შეეხება საომავლო გეგმებს, განათლების სამინისტროს მხარდაჭერით დავიწყეთ პროექტის განხორციელება, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ ყველა კორპუსში, ანუ მთლიანად სასწავლო სივრცეში დამონტაჟდეს ელექტროფერები, ტელეფერები. დონეების სხვადასხვა არის კორპუსებს შორის და საჭირო არის ელექტროტელეფერების დაყენება, რომელიც ამ დონეებს აღმოფხრის. ასევე ლიფტები ყენდება. ის კორპუსებში სადაც ლიფტები არ იყო და არსებული ლიფტების გამოცვლა ხდება ახალი ლიფტით, რათა კარების ჭრილი იყოს იმის ხელა, რომ შევიდეს ეს შესაძლებელი იყოს შესვლა ეტლის შესვლები. მხოლოდ ანუ როგორც ხვდები ეს ფიზიკური გარემო და მე მგონი კანონიც მხოლოდ ითვალისწინებს თქვათ ეტლით მოსარგებლეებისთვის მორგებას ამ ფიზიკური გარემოსი და არის თუ არა გათვალისწინებული თქვათ რაღაცა ტიპის ინფრასტრუქტურის მოწესრიგება სასწავლო სისტემაში ცვლილებების შეტანა თქვათ უსინათლოებისთვის, თქვათ სმენდაქვეითებულებისთვის, თუ ეს ძალიან სამომავლო პერსპექტივა. ეს არის უფრო სამომავლო პერსპექტივა. ამ ეტაპზე, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს არის კონკრეტულად ეტლით მოსარგებლე ადამიანებისთვის მთლიანი სივრცის ადაპტირება და ადაპტირება საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით. მცირეა ძალიან რაოდენობა ესეთი სტუდენტების. შესაბამისად, ეს არის ძალიან კარგი ინდიკატორი იმისთვის, რომ ვიფიქროთ, რომ ზუსტად იმიტომ, რომ სივრცეების ადაპტაცია არ არის გაკეთებული, ამის გამო სტუდენტები ვერ მოდიან და ვერ სწავლობენ. მაგრამ ოქტომბრიდან უკვე ამის შესაძლებლობა ჩვენთან ყოველ შემთხვევაში ამის შესაძლებლობა სრულად იქნება. ანუ ნებისმიერ სასწავლო კორპუსში შესაძლებელი იქნებათ, რომ თავისუფლად გადაადგილდნენ და ისარგებლონ ყველა სერვისით. ამჯერად არ ყავს, ეხლა ამ წელს არ ყავს, თუმცა შარშან ყავდა და დაამთავრა. კიდევ ერთი მომენტია, შეიძლება უმაღლესი სასწავლებელი ადაპტირებული დახვდეს სტუდენტს, მაგრამ უმაღლეს სასწავლებლამდე ხომ მოვიდეს. ტრანსპორტი არ არის ადაპტირებული, სხვადასხვა დაწესებულებები არ არის ადაპტირებული, ასე რომ ეს რაღაც ერთიანი ჯაჭვია, თუმცა ძალიან მიხარია, რომ მას შემდეგ რაც კანონში უკვე შევიდა ცვლილება და სავალდებულო გახდა ადაპტირება გარემოსი ყველა სახელმწიფო დაწესებულებაში, ასე მაინც დაიწყება ჩვენი დედაქალაქის და არა მხოლოდ დედაქალაქის უფრო მეტი მიმღებლობა შეშემო პირების მიმართ.